თებში ნატო სამხედრო კომიტეტის პლენარული სესია მიმდინარეობს გაფართოვებულ სხდომაზე ქართულ მხარესთან რეგიონული და საერთაშორისო უსაფრთხოების საკითხები განიხილება. სესია ნატო სამხედრო კომიტეტის თავმჯდომარემ გენერალ პედრ პაველმა ოფიციალურად გახსნა და მასპინძლობისთვის მადლობა გადაუხადა თავდაცვის მინისტრის უმაღლეს სამხედრო მაღალჩინოსნებს. სიტყვით მიმართა საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ და ალიანს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. მინისტრმა თავდაცვის ახალი სტრატეგიული ხედვისა და 2017-2020 წლების ძირითად მიმართულებებზე ისაუბრა და მათ შემუშავებაში საერთაშორისო მხარდაჭერას გაუწია ხაზი. გენერალმა პედრ პაველმა საქართველოს თავდაცვის უწყებაში დაწყებული რეფორმები დადებითად შეაფასა და მიესალმა ქართული მხარის მზაობას გაუმჯობესოს საკუთარი შეარაღებული ძალების თავსებადობა ნატოს ძალებთან.